მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ტელეკომპანია იბერიონის სტუდია პრეს ტივიდან გესაუბრება ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი. გადაცემაში სრულიად გულწრფელად გვისმენთ ხელისუფლება. დღეს ვისაუბრებთ იმ თითქოს დავიწყებულ ძველზე, რომელიც სინამდვილეში ახალია, ან სწორედ იმ ახალზე, რომელიც თითქოს მივიწყებული ძველია. თუმცა შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება, მე რაც თქვი ერთი და იგივეა, მაგრამ ჩვენ დღეს გესაუბრებით ფადი ასლიზე. და თუ რატო გესაუბრებით ფადი ასლიზე, ამას ახლავე გეტყვით. სულ რამდენიმე დღის წინათ ფოთის სპორტის მუშები გაიბიცნენ და ეს ყველამ კარგად ვიცით, ამიტომ რომ მთელი მედია ამაზე საუბრობს. მათ წამოაყენეს მოთხოვნები ნორმალური ანაზღაურება და სამუშაო პირობების გაუმჯობესება. ვარდების რევოლუციის ყველაზე დიდმა თვალსაჩინო წარმომადგენელმა მიხეილ სააკაშვილმა ფოთის სპორტი თავისი მეფობის პერიოდში, ასე რომ ვთქვათ, გაასხვისა და ამ გასხვისებული პორტის ხელმძღვანელმა უცხოელმა თითქოს დააკმაყოფილა, ეცადა ყოველ შემთხვევაში რომ დაეკმაყოფილებინა მუშათა მოთხოვნები, რა დროსაც ასე ვთქვათ, უცებ შემოიჭრა ავანსცენაზე ბატონი ფადი ასლი, რომელიც გახდა საქართველოში ქათმის ბარკლების შემომტანი მსხვილი ბიზნესმენი, ბიზნესმენთა ფედერაციის ხელმძღვანელი და იგი თითქოს ბრალმდებელად მოევლინა გაფიცულებს და მან ეს მუშები საბოტაჟში დაადანაშაულა და ეს ტელეეკრანიდან საქართველოს გენპროკურატურისადმი საჩივარის სახითაც კი გამოხატა. ალბათ ბატონი ფადი ასლის სურვილი აქვს, რომ კიდევ ერთხელ ამხილოს და დაადანაშაულოს სრულიად საქართველოს მოსახლეობა და რაში უნდა დაადანაშაულოს, ეს ღმერთმა უწყის. თუმცა ფადი ასლიმ სრულიად საქართველოს მოსახლეობა ერთხელ უკვე დაადანაშაულა ვარდების პერიოდის მეფობის ხანაში, რა დროსაც ჟურნალმა პრეს პრემიერმა საკადრისი პასუხი გასცა მის ამდაგვარ გამოსვლას და 2005 წელს ჟურნალმა პრეს პრემიერმა ადგილი დაუთმო თავის გვერდში ჟურნალისტური გამოძიების ჟურნალმა პრეს პრემიერმა კერძოდ ბატონმა ბესარიონ მიქავამ მან გამოხმაურება გააკეთა ერთ-ერთ პუბლიკაციაზე, რომლის ავტორი გახდათ ბატონი სანდრო ალექსიძე და სწორედ დღეს გვინდა გესაუბროთ აი ამ სტატიასთან დაკავშირებით და ეს გადავწყვიტეთ მხოლოდ იქიდანაც გამომდინარე, ჯერ ერთი იმიტომ, რომ თუ ვინ არის ფადი ასლი და რა პრეტენზიებს უყენებს საქართველოს და მეორედ, სულ რამდენიმე დღის წინათ, 2 თუ 3 დღის წინათ, მედია ახმაურდა, ანუ ზოგიერთი ჟურნალისტი ბრალს დებდა საერთოდ მედიის წარმომადგენლებს, აქამდე რატომ არ იღებდით ხმასო და აქამდე რატომ იყავით მიჩუმათებული, ანუ ყველას მოგწონდათო ვარდების ხელისუფლება და ალბათ ფადი ასლიც. თუმცა აქვე მინდა იმ ჟურნალისტებს შევახსენო, რომ ჟურნალი პრეს პრემიერი ჯერ კიდევ როდის და განსაკუთრებით ვარდების მოსვლის პერიოდში 2003 წლიდან, აი იმ რევოლუციიდან ხმას იღებდა და ერთადერთი ჟურნალი იყო, რომელიც აბსოლუტურად არ უკმებდა გუნდრუგს ამ ახლად მოსულ ხელისუფლებას და ის ობიექტურად რეალურ ფაქტებზე დაყრდნობით წერდა მხოლოდ და მხოლოდ სიმართლეს, რის გამოც ჟურნალი პრეს პრემიერი ჟურნალისტური გამოძიება 2005 წლის აგვისტოში იქნა ვანდალურად, ბარბაროსულად დარბეული, მისი ჟურნალისტები ზოგიერთი დაპატიმრებულიც კი, თუმცა პრეს პრემიერის დარბევაზე მე ალბათ სხვა გადაცემაში გესაუბრებით, იმიტომ რომ პრეს პრემიერი ალბათ თავისი რეაბილიტაციისათვის უკვე დადგა დრო და შეიტანს არჩევს შესაბამის უწყებებში იმ პირთა მიმართ, რომლებმაც პრეს პრემიერის ასე ბარბაროსულად დარბევა მოახერხეს და ჟურნალი პრეს პრემიერი თითქოს მათი აზრით სამუდამოდ გააჩერეს, მაგრამ არა, ჟურნალი პრეს პრემიერი ისევ აღდგება და იტყვის სიმართლეს და მხოლოდ სიმართლეს, იმიტომ რომ ჟურნალი პრეს პრემიერი ჟურნალისტური გამოძიება
წერდა საქართველოს, ასე ვთქვათ, საქართველოს უახლეს ისტორიას თავისი ჟურნალისტური მართალი კალმით. მოკლედ, თავი რომ აღარ შეგაწყინოთ ამ ჟურნალ პრეს პრემიერზე საუბრით, მე მინდა გაჩვენოთ ის ნომერი, ეს გახლავთ 2005 წლის თუ არ ვცდები 7 მაისის, დიახ, 2005 წლის 7 მაისის ნომერი 53. შეხედეთ და კარგად დაიმახსოვრეთ ყველა, ეს გახლავთ ჟურნალი პრეს პრემიერი, დამფუძნებელი და მთავარი რედაქტორი ქეთი სესიაშვილი, ანუ მე და მის 38 გვერდზე რუბრიკით აქტუალური თემა, გამიზნული პოლიტიკა გთავაზობთ ბესარიონ მიქავას პასუხს სტატიაზე დოქსოპულო შენდე და ყავს სანდრო ალექსიძე ავტორი გამოხმაურებას ბესარიონ მიქავას გამოხმაურებას სახელწოდებით ერთადერთი შეკითხვა სიძეს დოქსოპულო შენდე და ყავს მინდა გითხრათ რომ ფადი ასლი გახდათ ცნობილი ტელეწამყვანის ქართველი ტელეწამყვანის დამსახიობის ია ფარულავას მეუღლე. საქართველოს ეგრეთ წოდებულმა ხელისუფლებამ სულ ახლახან გააუქმა საარბიტრაჟო სასამართლო, რის გამოც ბადრი არკადი პატარკაციშვილი საქართველოში ქათმის ბარკლების შემომტან მსხვილ ბიზნესმენ ფადი ასლისა და ეგრეთ წოდებულ ქართველ ბიზნესმენებთან ერთად დაუპირისპირდა საქართველოს ხელისუფლებას ახლად შექმნილი ბიზნესმენთა ფედერაცია საბჭოთა კოლექტივის ასოციაციას იწვევს და მისი ნამდვილი ასლია. საინტერესოა ისიც, რომ მომენტალურად შეწყდა ინტერპოლის მიერ ძებნილი ბადრი არკადის ცრუ დევნა რუსეთის მხრიდან, რომელმაც საქართველოს ამ პატივცემული გვამის ჩვენს ქვეყანაში გამოჩენისთანავე მისთვის თავშესაფრის მიცემის გამო დაადანაშაულა. პატარკაციშვილი წლების წინათ ქართველმა ხალხმა თავზე ტომარა ჩამოცმულიც კი იხილა ტელეეკრანიდან, მაგრამ როგორც კი პატარკაციშვილმა ბენდუქიძის მეშვეობით შეისყიდა საქართველოს უძრავ მოძრავი ქონება, რუსეთმა მას სანაცვლოდ ბრალდებულისა და ძებნილი სტატუსი მოუხსნა. ასე რომ, როგორც აღმოჩნდა, ყველა ფადი ასლი, ბადრი არკადი პლუს ეგრეთ წოდებულ ბიზნესმენთა ფედერაცია საქართველოს წინააღმდეგ გაერთიანდა. ბესარიონ მიქავა ერთადერთი შეკითხვა სიძეს დოქსოპულო შენდე და ყავს. სიძეს კახეთში ყველაზე მურტალ ნათესავს ეძახიან. პრინციპში მიზეზიც აქვს და იმიტომ. კაცმა რომ თქვას ამ ტერმინის ყველაზე მურტალი ნათესავის სიხისტეს სიყვარულ მოფერებით ნათქვამი სიძე შეძველო ვერ არბილ ანეიტრალებს. Რა თქმა უნდა ეს ხუმრობით, ხუმრობა რომ არ იყოს, ხომ არც ასეთი ანდაზე გვექნებოდა სიძე რომ სიმამლისას ჩავა, ღობის სარებიც გაიხარებენო. მაგრამ სიძეც არის და სიძეც. მით უფრო თუ ეს სიძე გადამთიელია. აქ 900 იქიდან ერთადერთი მიზნით ფულის აკეთებლად არის ჩამოთესლებული და ცოლოუს ვის სახლში ცხოვრობს დედმამის სულს უტრიალებს პირდაპირი გაგებით. ასეთი პირმყრალი სიძე გახლავთ ლიბანელი ბიზნესმენი ფადი ასლი, თბილისში ამერიკული სავაჭრო პალატის პრეზიდენტი. მისი ფირმა საქართველოში საკვებ პროდუქტებს ყიდის და ქიმიკატების შემოაქვს. ეს ის ფადი ასლი გახლავთ ჩამოსვლის უმალ ჩვენს მშვენიერ ქალბატონებს რომ ჩამოსვლის უმალ ჩვენს მშვენიერ ქალბატონებს რომ გადაუარა. ბოლოს კი ფარულავასთან რომ იფსკნა გვირგვინი. კი ბატონო ჩაგვესიძე და ღმერთმა აბედნიეროთ სიყვარულს რას გაუგებ ჩემო ოლღა. მაგრამ ამ უმადურმა კაცმა როგორც კი საქმე აიწყო და გურჯი ხათუნიც თავისად დაიგულა, რატომღაც იფიქრა, რა კიღა ყველაფერი განახდებული მაქვს, ამ საქართველოს დედაც ვატირეო და თუ რამ გულში ბალღამი ჰქონდა დაგროვილი, არა და რატომ უნდა ეგროვებინა კაცო, ერთბაშა დამოიღო. ამ ბალღამის შინაარსი გაახმიანა გერმანულმა გაზეთმა ჰენდელსბლატმა, საიდანაც იგი ქართული პრესის ფურცლებზე მოხვდა. ჰენდელსბლატი საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე ყოფნის 1 წლის თავის შედეგებს მიმოიხილავს და საილუსტრაციოდ აქვეყნებს ჩვენი სიძის ფადი ასლის შავბნელ შეხედულებას საქართველოში მიმდინარე მოვლენებზე. საქართველო ლამაზი ქალია, რომელსაც კარგად გათხოვება უნდა, მაგრამ მამა მაფიოზი ყავს, ძმა ნარკომანი, დედა საკუთარი სხეულით ვაჭრობს. როგორი პოვოს ქმარი, ქმარში აქ სავარაუდოდ ინვესტიციები იგულისხმება. მაგინებელზე მეტი რა გვყავს, მაგრამ აქამდე არავის გაუბედავს საქართველოსთვის ასე ბინძურად მიეფურთხებინა. მამა ბანდიტი ყავს, დედა კი ბოზიო, ნარკომან ძმაზე კი და ალბათ შესაბამისად წაკლადაზე აღარაფერს ვამბობ. რატომ რა დავუშავეთ?
ან იქნებ ფროიდის ფსიქოანალიზი თუ ვივარაუდებ, ყველაფერი ბავშვობაში გადატანილი ელდის ბრალია. Patroni sad არის თორემ ასეთ კაცს ხალი როგორ უნდა გაატანო. Patroni sad არის თორემ ასეთი სიძე სულ კინწისყრით უნდა გააგდო აქედან. კაცმა რომ თქვას, მართლაც რატომ არ უნდა მოიკვეთო შენი ასე მძვინვარედ მოძულე ადამიანი. თუ შეუძლია პიროვნებას მის შეურაცხმყოფელ სასამართლოში უჩილოს, რატომ ქვეყანას არ უნდა შეეძლოს პასუხი აგებინოს მის ბინძურად მაგინებელსა და ავის მდომს, პანგურით გააძევოს იქითკენ, საიდანაც მოსულა. მე პირადად მხოლოდ ეს მინდა ვკითხო ამ ჩვენს ვაისიძეს, დოქსოპულო, შენ დედა ყავს. ავტორი სანდრო ალექსიძე. პრესპრემიერის კომენტარები. პირველი, საქართველო ლამაზი ქალიაო, დიახ, საქართველო ლამაზი ქალია, შავგრემანი, თოვლივით თეთრი, სპეტაკი, რომელსაც მეწამული ფერის საფრთხო გრძელი კაბა აცვია. მეორე, რომელსაც კარგად გათხოვება უნდაო. საქართველოს წინდობა პირველ საუკუნეში მოხდა და მეოთხე საუკუნეს ქორწინებით დასრულდა. იგი ქრისტესთან არის ჯვარდაწერილი და მისთვის არასოდეს უღალატია. ქრისტე ჯვარს ეცვა კაცობრიობისთვის, საქართველო კი ქრისტესთვის. თქვენი ბრალდება საქართველოს არ ეხება. თქვენ თვითონ ხართ გათხოვილი იმპერიალიზმზე და ყველა მის ბოროტებასთან წილნაყარი. მესამე, მაგრამ მამა მაფიოზი ყავსო. საქართველოს მამა ჭეშმარიტი ღმერთია. თქვენი მამა კი ეშმაკი. მეოთხე, ძმა ნარკომანიო. საქართველოს ძმები კავკასიელი გმირები არიან და ასევე ყველა ერის ღირსეული შვილები. თქვენი ძმები კი უსჯულო, უსულო და უეროვნო ადამიანები არიან. მეხუთე, დედა საკუთარი სხეულით ვაჭრობსო. საქართველოს დედის ხსენება საქართველოში ამრავალრიცხოვან მტერთაგან არავის გაუბედავს, რადგან მისი დედა ყველა წმინდა ღვთისმშობელია, რომელიც თავისი კალთით იფარავს მას. იგი ქართველ ქალთა მისაბაძი მაგალითი იყო, არის და იქნება მუდამ. თქვენი დედისა იკითხეთ, რომელიც იმპერიალიზმია, ბაბილონის მეძავი, საკუთარი სხეულითა და სულებით მოვაჭრე. მეექვსე, როგორ იპოვოს ქმარიო. საქართველოს ქმარი საძებარი არ ყავს, სიძე თვითონ ამოირჩია საზლო, რომელმაც ლამაზი ძლიერი და გმირი შვილები მისცა ქვეყნიერებას. ნინო, ნანა და მირიანი, ვახტანგი, დავითი, თამარი, ქეთევანი, ილია, ვაჟა, აკაკი, კონსტანტინე, ზვიადი, მერაბი, მანანა და ვინ მოსთვლის მათ სახელებს. თქვენი მსოფლო მხედველობის მატარებელი ხალხი ყოველთვის იქნება მაძებარი ახალ-ახალი ქმრებისა იმპერიის სახით, რამე თუ მუდმივი იმპერია არ არსებობს მეორედ მოსვლამდე. მეშვიდე, ქმარში აქ სავარაუდოდ ინვესტიციები იგულისხმებაო. ქმარში ინვესტიციები კი არა, სარწმუნოება უნდა იგულისხმებოდეს. საქართველო მართლაც ლამაზი შავთმიანი ქალია, თოვლივით თეთრი, სპეტაკი, მეწამული გრძელი კაბით, ეს გახლავთ ჩვენი ეროვნული დროშა. ასევეა ჩვენი გერბი, შვიდქიმიანი ვარსკვლავითა და თეთრი გიორგი, ჩვენი ეროვნული ჰიმნი, კონსტიტუცია, ლეგიტიმური ხელისუფლება, ლეგიტიმური უზენაესი საბჭო, ყავს ლამაზი და პატიოსანი ქალ-ვაჟები. ჩვენ ყავს წმიდათა უდიდესი დასი, რომელთაც სარწმუნოებას და სამშობლოს თავი შესწირეს. ეს არის ჩვენი სახე, თქვენ ბრძანდებით წარმომადგენელი ამერიკის მაფიოზური, კრიმინალური, სატანისტური მასონური ორგანიზაციებისა საქართველოში. ეროვნება, სარწმუნოება, ნამუსი, სინდისი მათთვის უცხო ხილია. მათი ძმები ნარკომანები არიან. ისინი საკუთარ დედა სამშობლოს ყიდიან და დოლარებისთვის საკუთარ დედასაც კი გაყიდიან. დოლარებისთვის საკუთარი სულიცხო გაყიდული აქვს და ბატონი ფადიც მათი ასლი გახლავთ. თქვენ და თქვენნაირებს აფრთხილებ და ბატონი ზვიად გამსახურდია ჯერ კიდევ 1992-93 წლებში, რომ საქართველოში ევროამერიკულმა იმპერიალიზმმა რუსეთის ჯარის დახმარებით შექმნა კრიმინალურ მაფიოზური ბანდიტური ხელისუფლება, რომელმაც ბრძოლა გამოუცხადა ქართველ ხალხს, კანონიერ ხელისუფლებას, ზნეობას, ქართველობას. თქვენ ურთიერთობა გააქვთ მხოლოდ ამ ხელისუფლების წარმომადგენლებთან, რომელიც პოლიტიკურ ზნეობრივ სამეძაო სახლის ბინადარნი არიან და თქვენ სამშობლო მიტოვებული ამერიკაში მამლუქად მომუშავე ლიბანელი ხართ. საქართველოში ამერიკისა და ადგილობრივი მაფიოზური კლანის ინტერესებს იცავთ. თქვენს იმ პოლიტიკური სამეძაო სახლის ერთ-ერთი წარმომადგენელი ხართ, რომელიც ჯუნგლის კანონებით ცხოვრობს და მოქმედებს. და რაოდენ სამარცხვინოა თქვენთვის, რომ იმავე თქვენეული, ოღონდ ადგილობრივი მნიშვნელობის ჯუნგლის კანონებით ხართ დამარცხებული და გაძევებული საქართველოდან. ბატონ სანდროს არ მოსწონს ფადი ახალი მსოფლიო მოქალაქის ასლი და
ავიწყდება საქართველოს თავსმოხვეული ეგრეთ წოდებული პირველი ლედი, რომელიც იქამდე გაკადნიერდა, რომ სახალხოდ ქართველი ქალის ღირსება შეეხო სიგარეტის მწელო და ყავის მსმელ უსაქმურ ქალად წარმოაჩინა და ეს იმ ქვეყნის წარმომადგენელმა უსაყვედურა ქართველ ქალებს, სადაც პროსტიტუცია, ნარკომანია და თვით მამათ-მავალთა ქორწინებაც კი ლეგალიზებულია. ბატონო სანდრო, კაცმა რომ თქვას, მართლაც რატომ არ უნდა მოიკვეთო ძვინვარე საქართველოს მოძულ ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, ქვეყნის ასე ბინძურად მაგინებელი და მისთვის ავის მდომი განაპანგურით არ უნდა გააძევოთ იქითკენ, საიდანაც მოსულად თავისი ფადი ასლებით და მრავალი შავთეთრი თუ ფერადი ქსეროასლებით, ვისაც გონია რომ საქართველო უპატრონოა, არ არის საქართველო უპატრონო, ამაოდ გონიათ ყავყორნებო რომ საქართველო უპატრონოა, საქართველოს ყავს პატრონი და მალე დაინახავენ ისინი ამ პატრონის ძალას. ჯერ კიდევ როდის თქვა ზვიად გამსახურდია. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს გახლდათ პრესპრემიერი ჟურნალისტური გამოძიება, სადაც 2005 წლის 7 მაისის ნომერში 38 გვერდში დაიბეჭდა ეს სტატია. აი მე მინდა ნახოთ თუ კი გამოჩნდება ეკრანზე, აი ეს სტატია. ავტორი გახლდათ სტატიისა სანდრო ალექსიძე და ამ სტატიას კომენტარები გაუკეთა ბესარიონ მიქავა. ესე იგი, იმ ჟურნალისტებს ვეხმიანები, რომელთაც თქვეს, რომ აქამდე რატომ არ აპროტესტებდითო აი ამ მდგომარეობასო და რატომ მოგწონდათ ყველაფერიო. შეგეშალათ, ქალბატონო თუ ბატონო, ესა ჟურნალისტებო, მე სწორედ ამ ჟურნალისტებს ვეხმიანები, რომლებიც ასეთ რაღაცებს ამბობდნენ, ყველას მისამართით, პრესპრემიერი და კონკრეტულად ქეთი სესიაშვილი და მისი გუნდი გახლდათ ის ჟურნალისტები და პრესპრემიერი გახლდათ ის ჟურნალი, სადაც ყოველთვის იწერებოდა სიმართლე საქართველოს უახლეს ისტორიასთან დაკავშირებით, ჩვენ ყოველ შემთხვევაში ჟურნალისტურად ასე ვცდილობდით და სწორედ აი ამ სიმართლის გამო ვიყავით დევნილნი და მეც ვაპროტესტებ აი ამ მდგომარეობას, რატომ ერთხელ არ დამიდექით კოლეგიალურად და რატომ ერთხელ არ მოიძიეთ, სად გაქრაო ქეთი სესიაშვილი, ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი არსად გამქრალა, მე დროებით ვიყავი მიყუჩებული გარკვეული პრობლემებისა და ზეწოლების გამო, რომელსაც ვარდების ხელისუფლება და მიხეილ სააკაშვილის ბრიგადები, ზონდერ ბრიგადები ახდენდნენ ჩემს მიმართ. დღემდე პრესპრემიერის საქმე სასამართლო განხილვაშია და ეს სასამართლო პროცესები გახლავთ. იეღოველების საჩივარი, იმიტომ რომ პრესპრემიერი მართლმადიდებლობაზე წერდა, ასევე თურქული ლოკანტების საჩივარი, ეგრეთ წოდებული ლოკანტებისა, სინამდვილეში კი ალბათ იმ ბორდელებისა, სადაც ქართველი გოგონებით ვაჭრობდნენ თურქი მამაკაცები, აი აქვე, საქართველოში, კონკრეტულად თბილისში. მე აღარ ვეხები საქართველოს სხვა კუთხეებს. და კიდევ ზოგიერთი ის ჟურნალისტები, რომლებიც თავისი ლექსის გამო ახდენდნენ პროვოცირებას, კონკრეტულად ქეთი სესიაშვილთან დაკავშირებით, რომელსაც არანაირი დანაშაული ამ ლექსთან მიმართებაში არ ქონიათ და ამაზე ვრცლად გესაუბრებით სხვა გადაცემაში, რომელიც კონკრეტულად ჟურნალ პრესპრემიერსა და მის მთავარ რედაქტორსა და დამფუძნებელს ჟურნალისტ ქეთი სესიაშვილს მიეძღვნება. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მე მინდა გთხოვოთ, რომ თუ ვინმეს გაქვთ რაიმე კომენტარი, იდეა, გამოხმაურება, ან ვინმეს გსურთ სიმართლის თქმა, თქვენ შეგიძლიათ მობრძანდეთ ჩვენ სტუდიაში ტელეკომპანია იბერიონის სტუდია პრეს ტივიში, რომელიც მდებარეობს თბილისი, ვაჟა-ფშაველას მე-6 კვარტალი, მე-5A კორპუსი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს გახლავთ ტელეკომპანია იბერიონი, მობრძანდით, ჩვენ დაგითმობთ სტუდიას და იქნებით
ჩვენი გადაცემის სტუმრები. ასევე შემინდა შევეხმიანო პატიმრების ახლობლებსაც, ოჯახის წევრებსაც, თუ ვინმეს ყავთ პატიმარი, ახლობელი პატიმარი, ან ყოფილი პატიმარი და მათზე გსურთ საუბარი, ჩვენ დაგითმობთ ასევე ჩვენ სტუდიას. მობრძანდით, გელით, ეს მასალა კი დაიდება ინტერნეტ საიტებზე myvideo.g და youtube.com, ასევე live.g, Facebook-ზე ქეთი სესიაშვილი, ბესარიონ მიქავა, შეგიძლიათ შემოგბრძანდეთ ამ მისამართებზე და იხილოთ ეს გადაცემა. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის, მე გახდით ჟურნალისტი ქეთი სესიაშვილი.